მოგესალმებით, მეგობრებო. ამ ვიდეოში მიდაგესაუბროთ იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება გავაკეთოთ შეტყობინებები და განცხადებები Teams-ში. ზოგჯერ მოსწავლეებს ყურადღების მიღმა დარჩება თხოვნა ჩვენს მიერ გაგზავნილი დავალებების ნახვა, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მათ გაუგზავნოთ აქცენტირებული დავალებები. ამ სეტში შევდივართ პირველივე ღილაკში. აქ ვხსნით აი ამ new conversations, ანუ ახალ საუბარს. აქ ჩვეულებისამებრ შეგვეძლო ახალი საუბრის ამოწყება, ეს თქვენთვის უკვე ნაცნობია და უკვე განვიხილეთ და გადავიდეთ მეორე ღილაკზე. დაანონსება, ანუ განცხადება. ხედავთ, რომ გამოვიდა სათაურის ველი, აქცენტირებული სათაურის ველი. აქ შეგვიძლია დავწეროთ რამე ტექსტი, განცხადება. დავალება ელექტრონული ტესტების სახით გადმოგზავნილია. ამ ღილაკის საშუალებით შეგვიძლია შევცვალოთ ჩვენი განცხადების ფერი, ჩვენთვის სასურველი ფერით, ხოლო მეორე ღილაკი საშუალებას გვაძლევს, რომ ავირჩიოთ ილუსტრაციები, უკანა ფონის ილუსტრაცია. მაგალითად, ასეთი სახით. ან შევცვალოთ სხვა სახე, შევცვალოთ. დავუშვათ, გავაკეთოთ ანონსირება. თუ დააკვირდებით, General Well-ში მოცემულია სხვადასხვა ფონი ჩვენი განცხადებისათვის. კლასებისთვის ფონები ბევრად უფრო სახეშეცვლილია. ასევეა კლუბებისთვის. კლუბებისთვის სხვადასხვა სახეობის ფონებია კიდევ შერჩეული თქვენი საგნებიდან და კლუბის დანიშნულებიდან გამომდინარე. რომელსაც გნებავთ, იმას აირჩევთ. თქვენ ასევე შეგიძლიათ ატვირთოთ სურათი თქვენი კომპიუტერიდან. აი, მაგალითად, ავტვირთ ამ სურათს. ამის შემდეგ შეგვიძლია დავამატოთ ქვესათაური. აქ შემიძლია ეს ტექსტი გავამოქო. მთლიანად დავხარო. დახრილი სახე მივცე. ხაზი გავუსვა, გადავხაზო. ან ფერი შევუცვალო. ამით შემიძლია მთლიანი შეტყობინება მოვნიშნო. ამით შეგვიძლია შევცვალოთ ტექსტის სიდიდე. იმ შემთხვევაში, თუ ეს ჩვენი ჩანაწერი მიგვაჩნია, რომ აღარ არის საჭირო, შეგვიძლია მთლიანად წავშალოთ. მას შემდეგ, რაც ჩავთვლი, რომ ჩემი დავალება გასაგზავნად მზად არის, ვიყენებ ღილაკს Send. ფიქრობ, ამ ინსტრუმენტების გამოყენება უფრო მოსახერხებელს და მოსწავლეთათვის უფრო ხელმისაწვდომს ხდის ჩვენს მიერ მათთვის გადაგზავნილ დავალებების მოძებნისათვის. მადლობა ყურადღებისათვის. შემდეგ ვიდეოში გაგაცნობ სხვა კითხვაზე პასუხს. უბსურთ მიიღოთ ჩემი ვიდეოები, შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხი ვიდეოს დაბლა მარჯვნივ მდებარე ღილაკზე subscribe დაწყაბებით. წარმატებებს გისურვებთ.